მშვიდობა მეგობრებო, ეხლა ვარ ცხეთაში და მინდა მოგიყვეთ აქ სად დავსე კითხვა და რა პასუხიც მომივიდა, ის მინდა მოგიყვეთ ეხლა. და როცა ვიდექი აი აქ გადავყურებდი ჯვარს. ეხლა გაჩვენებთ. აი აქ ვიყურებოდი და ვფიქრობდი, რომ ნეტა სად აცვეს ქრისტე ჯვარს და კარმა რომ დამიბერა, ყურში ჩამჩურჩულა, რომ ქრისტე აცვეს აი აქ ჯვარს. გეცნოთ ხომ ჯვრის მონასტერი? მეგობრებო, ქრისტე აცვეს ჯვრის მონასტერზე ჯვარს. ეს მოხდა იერუსალიმში, რომელიც იყო აი ამ ადგილზე ზუსტად და რომელიც შემდეგ გადაიტანეს სადღაც სხვაგან. გინდა იჯერეთ? გინდა რა?